ჯიბისთვის. უბრალოდ ეს ნეპოტიზმზე მოყვარული ხალხი, ეს კორუფციის შეპყრობილი ხალხი მაგას ვერ ფიქრობს. გესმით? ახალგაზრდა თაობას აცალებთ, რამე მოაგვაროს ქვეყანაში. თუ არ გინდათ, კი ბატონო, უტოვებთ მაშინ ქვეყანას და სხვაგან მივდივართ, ნუ გაქვთ პრობლემები. არა, ვინც არ მილიონზე მეტი ადამიანი არის მარტო 10 წელიწადში წასული ბიძა ჩემი, ქვეყნიდან. ბებია ჩემი, დედა ჩემი, ყველა საზღვარგარეთ არის და რატო? იმიტომ რომ ყველა ის ადამიანმა, რომელიც ადრე ნეპოტიზმით იყო და ახლაც ნეპოტიზმით არის, ისეთ თანამდებობებზეა, ვერ დაიწყებ მუშაობას ვერც. არა, ეხლანდელაც საუბარში ვერ გაჯობებთ, მე 90-იანებში ვარ. არაფერ შუაში არა. ხო ბატონო, საუბარში ჯობნა რა შუაში არის, სიმართლეს გელაპარაკებათ, ადამიანი თავისი ოჯახის გამომდინარე და ოჯახის არაფერ შუაში არა არის. ჩემნაირი თქვენ ოჯახი რამდენიც ბევრი კიდე ყავს და გაყვიდეთ ამ ავტობუსში ყოველ მეორე ეყოლება ემიგრანტი ოჯახის წევრი ქალბატონო. როგორ მოუგვარებელი არაფერი არ არის? არაფერი არ არის მოუგვარებელი? არაფრის მოგვარება არ შეიძლება? რატო ქალბატონო არის ეგეთი ქვეყნები, სადაც კორუფცია ეგეთ დონეზე არ არის და ჩვენც ეგეთი ქვეყანა გვინდა, თორე რაღაცა აბსტრაქტული არ.